მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კარტი, პოკერის კარტი, ჩვეულებრივი, რომელიც ყველამ ვიცით. აი, ერთი წამით. აი, ეს კარტი ხო იცით? სათამაშო, ჩვეულებრივი სათამაშო კარტი. Და შეიძლება დავიხმარო ტარო რაიდერ რაიტი, ესეც. Da, aset temaze ishleba karti taros gashlas ori gadaçvadilebis miğebaze. Rasas tken gegmat, tkeni navijebis gadatkma. Ramdenat storia, ramdenat martebulia tkentvis dges am navijebis gadatkma. Vnakhot, stori gadaçvadilebis miğebaze. Vnakhot. Sam variantat gaishleba. Erdroulat sami varianti ikneba. Shevkhedot. Pirveli varianti. Მეორე ვარიანტი. მესამე ვარიანტი. პირველი ვარიანტისთვის. Შეგიძლიათ ჩაიფიქროთ. Მოდით ნახოთ ტაროს გარშა სწორი გადაწყვეტილების მიღებაზე. Რამდენად მართებულია თქვენს მიერ გადადგმული ნაბიჯები და სად მიგიყვანთ ეს ნაბიჯები, ნახოთ. ცხრიანის კვერთხები ჩანს აქ. ცხრიანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია. Sadat gijirt shesla. Ugani khevt. Ai itogori ragatsa aitsit ro tavis atkieba arginat. Es situatsia tken adre shekhvdat ukve. Da kargi areperi ar momxtara. Da amitom ekhlats ragatsnairat igavt tavs. Modit shevekitkhot ekhla. A gagrzeleba, ai pheghi nabijis gadatkmis shemtkhovashi ras mogitant es ambavi. Atianis kvertkhebi. Გამარჯვებას, ათიანის კვერთხები. Ეს არის გამარჯვება და როიტყვიან რაც გინდათ, სურვილი, აი იმის მიღწევა რა. თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა. Თუმცა მაინც და მაინც წინ არ იყურებით, რა შეიძლება მოყვეს ამას. Მაგრამ ამ სურვილის ასრულება კი ჩანს. Მოდით ნახოთ, ესეც შევეკითხოთ, რას მოგიტანთ? Ai am survilis asruleba, ras mogitant. Mogitant ori gulia, ori adamiani shekhvedra. Es nishnavs rom sasiqvarulo shekhvedra, kho, romantiuli shekhvedra. Faktiurat ese igi, rogorts vkhedav, tkveni chanapikri shekhvedrasdan dakavshirebit da tkveni survili miqzeuli ikneba, ai am shekhvedrit. Orianis guli es ari ori tsifri aris shekhvedra, ori. Ორი ადამიანის შეხვედრა. Ვნახოთ, აბა, მე მაინტერესებს ეხლა სალვადორ დალის შევეკითხო, თუ რა შევეკითხო. Აი სალვადორ დალის შევეკითხები. Რას მოგიტანთ ეს შეხვედრა? Რას მოგიტანთ და როგორ განვითარდება ურთიერთობა? Როგორ განვითარდება ურთიერთობა? Შევხედოთ აბა სალვადორ დალის ტაროს შევეკითხოთ. Აი ამ ვარიანტისთვის როგორ განვითარდება ურთიერთობა? Შეხვედრა ხდება. Ურთიერთობის განვითარება. Აი აქ ჩანს იმპერატორი, ამ ურთიერთობაში წამყვანია კაცი, რომელიც რაღაცა ძალაუფლებას ფლობს. Იცით რა არის? Ну, რაღაცა ძალა ერთჩის ამ ადამიანს, რაღაცას გრძნობს, რომ აი სიმკაცრია თუ რაღაცა, არ ვიცი. Lideria ra am urtiertobashi ari pirveli mtavar. Sitqa etkmis mas. Vnakhot aba ramdenat khangzlivi ikneba es urtiertoba shevkhedot. Khangzlivobaze ra mogakhsenot. Ak ragats problemebi tsarmoushveba, rasats ar gavashgereb, zalyan vtkhovt tkenis nebartvit. Ar gavashgereb, imitoro maints es tken titon unda nakhot. Es ari tkveni. Tkveni gadasalakhia es ambavi. Kargit, shemdeg vnakhot ekhla. Shemdeg. Meore mesame varianti. Taros garsa stori gadaçvetilebis miğebaze. Ai am variantshi vinch shaipikret. Tkveni gadaçvetileba. Ese igi, nakhet. Ჯერ კიდევ კარგად ვერ გადაგიწყვეტიათ რა უნდა ქნათ, როგორ უნდა მოიქცეთ, ნაბიჯი გადადგათ თუ არ გადადგათ და თქვენ ხართ წარსულში ჩარჩენილი, წარსულზე ფიქრობთ. Სულ.
სულც არცოლის ფიქრები გიტრიალებთ თავში. Და კიდევ ვიღაცაზე ფიქრები გიტრიალებთ თავში. Თქვენ ისე ნაბიჯს ვერ გადადგათ და არ შეგეწყობათ ხელი ნაბიჯის გადადგმაში, თუ აი ეს პრობლემა არ მოაწესრიგეთ. Წარსულის პრობლემა და ვიღაცასთან ურთიერთობის დალაგების პრობლემა. Მოდით შევეკითხოთ, აბა როგორ ხედავს ამ სიტუაციას თქვენ ცხოვრებაში ტაროს გაშლას სწორი გადაწყვეტილების მიღებაზე. Შვიდიანის კვერთხებია მოვიდა. Შვიდიანის კვერთხები ეს ნიშნავს, რომ რაღაც ტრიუმფალური სვლა არის, რაღაცა გამარჯვება, რაღაცა საკითხში იმარჯვებთ. Აი ამის მიხედვით ვიტყოდი, რომ თქვენ აღწევთ ჩანაფიქრს, მაგრამ ვიღაცების დახმარებით. ვიღაცების დახმარებით. Აი ეს გაითვალისწინეთ და როცა ეს ამ ამბავს მიაღწევთ, ხო, მე აუცილებლად მადლობა გადაუხადეთ მათაც, იმიტომ რომ მათ გარეშე თქვენ ვერაფერს ვერ იზადით. Შემდეგ მესამე ვარიანტი. Taros gashla stori gadaqvetilebis miqebaze. Ak chans imedi. Valetis guli, es ar imedi. Da vnakhot aba. Imedi gakvt, rom ase ikneba, magram ar khat dartsmunebuli rom ase ikneba. Ubraud gakvt imedi. Imedovnebt ase vtkvat. Vnakhot aba stori gadaqvetilebis miqebaze, ramdenad storia es tkveni nabijebi. Samianis monetebi. Samiani, ეს ორი არის შეხვედრა, ორი არის რაღაცა, აი დაწყება საქმის, სამი არის უკვე შედეგის, რო შედეგს დაინახავთ. ხო გესმით? Samiani მონეტები. აი აქაც ესე ჩანს. Თუ პირად საკითხზეა ჩაფიქრებული, მაშინ ეს პირადი საკითხები დაიძრება და რაღაცა რო თქვენ მინიშნებები გამოჩნდება, რომ ეს ყველაფერი კარგად იქნება, ხო? Tu cariera ze chai pikrept, mașin carieroli, ragat zarmatebis nishnebi gamochteba. Daba vnakhot, romeli mimartulebit gamochteba bolos da bolos. Tuzis monetebi, savaraudot cariera. Savaraudot cariera, imitoro. Bolos da bolos monetebtan aris dakavshirebuli, kho? Monetebia es. Tuzis monetebi, samianis monetebi da ase shemdeg. Taros gashla stori gadaqvetilebis miqebaze. Modit ehla chven a eseni davtovot ak da ehla shevegitkhot Salvador Dalis taros ra sitqvis randenat soria tkveni gadaqvetileba da sadme qiqvant es gadaqvetileba sadme qiqvant tkvon gindat rom bedineri iqot am tkveni nabijit aba vnakhot pirveli varianti vnakhot სადმე გიყვანთ თქვენი გადაწყვეტილება? Პრობლემური სიტუაცია. ეს დაკავშირებულია ქალბატონთან, რომელიც ასე ვთქვათ, აი როგორ არის იცით, გიფუჭებთ ხალის ბედნიერი ცხოვრებისთვის, რომ იცინოთ, რომ იმხიარულოთ, ნუ რაღაცნაირად ეს ადამიანი, ამ ადამიანს შემოაქვს თქვენ ცხოვრებაში დისონანსი. Მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი, აბა ვნახოთ ტაროს გარსლას სწორი გადაწყვეტილების მიღებაზე, რა სიტყვი Salvador Dalis ტარო. მეორე ვარიანტს როგორ ხედავს თქვენი ნაბიჯები? როგორც გითხარით, აქ ორიანის კვერთხები ამოვიდა, რომ ვერ გადაგიწყვეტიათ როგორ მოიქცეთ და უფრო წარსულში რო ხართ ჩარჩენილი. ვნახოთ თქვენი ნაბიჯები, რას მოგიტანთ? აქ ისევ ორიანი ამოვიდა. Oriani აქ და ორიანი აქ. Ვერ გადაგიწყვეტიათ, გადაწყვეტილებას ვერ ახდენთ. Ვერ წყვეთ. Თითქოს იცით როგორი სიტუაციაა. Რომ არ ხართ კმაყოფილი ერთი წამით. Აჰა ბატონო, გირჩევთ რომ გადაწყვიტოთ და გადადგათ ნაბიჯი, იმიტომ რომ ამოვიდათ უზის მონეტები. გადადგით ნაბიჯი, თქვენი პერსპექტივაა ეს. Თქვენკენ არის, ასე ვთქვათ, შანსი, პერსპექტივა, აყოფილება. ავიცი, როგორც გინდათ, ისე გაიგეთ მეორე ვარიანტისთვის. Შემდეგ, მესამე ვარიანტი, სადაც ჩანს იმედი, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. Ნახოთ აბა. Შევხედოთ, სწორი გადაწყვეტილების
მიღებაზე. Ძალიან დიდ დარდებში ხართ, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. ცხრიანი ცხმლები. Ხმლების ცხრიანის დროს ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ აი მე რა кошмарში ვარ და როდის დამთავრდება ეს, აი ამ სიტყვებით. Რა დღეში ვარ და როდის დამთავრდება ეს. Თქვენი ნაბიჯების გადადგმით, თქვენი აქტივობით ეს ამბავი დამთავრდება და თქვენ დაამთავრებთ თქვენი ნაბიჯებით. Აი ამ თქვენს кошмарულ ცხოვრებას. Და აბა რა მოდის ამის მერე? Ეს დაკავშირებულია კვერთხების დედოფალთან, ანუ ქალთან. Ну, საკმაოდ სექსუალური ქალბატონია. Და აი ეს ქალბატონი იქნება თქვენი აი ამ кошмаრიდან გამოყვანის მიზეზი. Აი ესე. ეს ალბათ სავარაუდოდ უფრო მამაკაცების ინფორმაცია იყო. Ხო, რაღაც ესე ვფიქრობ. Კარგით შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე. Და თქვენთვის გაიშალა პოკერის კარტი და სალვადორ დალის ტარო. Ასე თემაზე ტაროს გაშლას ორი გადაწყვეტილების მიღებაზე. Იმედია, რომ სწორ გადაწყვეტილებას მიიღებთ და სწორი იქნება თქვენი ნაბიჯები. Და პატარა ტესტიც უნდა გასწავლოთ. Ტესტი. Როგორ მიხვდეთ ეს ნაბიჯები, რამდენად სწორ გზაზე გაგიყვანთ, სწორ კვალზე. Თუ რაღაცა არ გამოგდით და დიდ ძალის ხმევას იჩენთ. Აი ძალით. მაშინ ეს თქვენი არ არის, რო იცოდეთ. Ეს არ არის თქვენი საქმე. Მაგრამ თუ გიხარიათ ეს საქმე და ყოველი ნაბიჯი არის სიამოვნების მომგვრელი თქვენი, მაშინ თქვენია ეს საქმე და მიხვალთ ბოლომდეც. Და დატკბებით კიდევაც თქვენი აი ამ სურვილის ასრულებით. Ай, რაღაც ესეთი ტესტია, ფსიქოლოგიური ტესტი. Როგორ მიხვდეთ ჩვენი დასახული მიზანი, რამდენად არის ჩვენი და რამდენად უნდა ვიბრძოლოთ მიზნის მიღწევისთვის. Კარგით, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაბეთ, დაალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიკი ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, თქვენ დასვათ შეკითხვას ტაროსთან და მიიღებთ შეკითხვებს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, წარმატება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ თქვენს ჩანაფიქრებში. მომავალ შეხვედრამდე.